ქართული ოცნების ახმეტის რაიონული შტაბის ხელმძღვანელი ზაქარია ჩინთლაძის დაკავებიდან 3 დღის შემდეგ ახმეტის რაიონული პოლიციის სამმართველო ჩინთლაძის მეუღლის მაია წოლუკიძის მიმართ ცეცხლის სამართლის საქმე აღძრა თაღლითობის ბრალდებით. საქმე ეხება ბანკიდან გამოტანილ ორანჟ ბარათს, რომელიც თანამშრომლის სახელზე იყო რეგისტრირებული, თუმცა აღნიშნული ბარათი თავად წოლუკიძეს არ გრებლობდა. სამართალდამცველები ბრალდებულს 1500 ლარამდე დავალიანებას ედავებიან ადვოკატის განცხადებით. თანხის დაფარვის მიუხედავად პოლიციას მის მიმართ აღძრული ცეცხლის სამართლის საქმე ამ დრომდე არ შეუწყვეტია. ქართული ოცნების შტაბის ხელმძღვანელი კი 24 ივნის ხულიგნობის ბრალდებით დააკავეს. მას თელავის რაიონულმა სასამართლომ 25 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა მიუსაჯა. წინასწარ ვერ გეტყვით შედეგებს, სანამ არ მოვრჩება წინასწარი გამოძიება, მაგრამ ჩემი სუბიექტური და სამართლებრივი აზრი ასეთია, რომ ეს არის წმინდა წრის სამოქალაქო ხასიათის დავა, რომელიც პროკურატურაში და პოლიციაში არ უნდა შესულიყო. ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია ასეთია, რომ ჩვენი ამანათები, რაც იქნა შეგზავნილი, იმის მეოცედიც არ იქნა გადაცემული ბატონ ზაქარია ქინქლაძისთვის.